ოჯახი, რომელზე და ჩვენ მოგიყვებით ქალაქ ხობში ცოტნე დადიანის 171 ნომერში დელთა კორპუსში ცხოვრობს. ლარისა და ჯამბულ შაკაიების ისტორია არავის დატოვებს გულგრილს. მათ საკუთარ თავზე გადაიტანეს დევნილობის სიდუხჭირე და მომავლის იმედითა და უფლისწყალობით სამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილს ზრდიან. ყველაფერი გავაკეთეთ ჩვენი შვილების გულზე. რაც შეგეძლოთ ჩვენ ზალას რა შეუძლია და ჩვენს დიმას ყველაფერს ვაკეთებთ ამის გადასამახი გადასარჩენად. ვიბრძვით, მაგრამ არ გამოგზის და რაც გავაკეთეთ, მაინც ვაკეთებთ იმას. სალომე და სოფიო ტყუპები არიან. მათი დიაგნოზია ზრდის შეფერხება, გულის მანკი და ფსიქიკური აშლილობა. ტყუპები გადაუდებელ ოპერაციასაც საჭიროებენ. 8 წლის მარიამის დიაგნოზი უფრო მძიმეა. ცერებრალური დამბლა, ეპილეფსია, მენტალურ-მოტორული განვითარების გლობალური რეტარდაცია. აი მარიამის დიაგნოზების არასრული სია. მდგომარეობას ისიც ართულებს, რომ პატრა დამოუკიდებლად გადაადგილებას ვეღარ ახერხებს. იგი დედას აყვანილი დახავს ხელში, რაც წლიდან წლამდე უფრო რთულდება. დავდივართ თბილისში, ტრანსპორტის ბავში და თბილისში პოლიცია ხა ძამძველია ბინა და ცხეთაში ავიღეთ, ნასტობი მყავდა და ბინა ავიღეთ, კოლონიაზე და ყავდა ეს ბავში და დათა მონათესი მამა გაბიელის იმაში, სასაფლაოზე დახავს. იქ შეხვდა ერთი კაცი და სულ აღდებოდა ამ ბავშვებს და ოჯახს და მერე ბოლებული ეს კაცი მოვიდა ჩვენთან. მე დასა მე ამას არასდროს არ დავუმატა ასეთ მაგერებას, როგორც მოვიდა და უთხრა მეუბნეს ვინ ხარო, სათხარო, საცხოვრებო. უთხარი ჩვენ დასავლეთში ვცხოვრობთ, ტოლილები ვარ. ეს ბავშვები შემიეკება რომ ჩვენია ეს ეს მანამდე უკითხია დედაებზე ამ ბავშვებზე და იმათ უთხრია რომ შენი იყო ბავშვები. ამ კაცმა მოგთხოვა ისავე რომ თქვენ დახმარებას ესეს რიზღებულობთო. მანამდე უთხარი თქვენობდი აი ეს სეროქსი მინდა. და მოგაკითხავთო მე როდის იქნები კვირას, რომ კვირას მე შეხნები. მივიდა კვირას, მოვიდა ეს კაცი და გადაგეცით, არ სახელი ვიცით, არ ზღარი ვიცით ამ კაცის საერთოდ როგორც თქვენ ახლა არის ეს ასოთ, აი არაფერი არ ვიცი ჩვენ ამ კაცს. მართლა ჩვენი გამამთავრე ჩვენი რაც გასაკეთებელი იყო ამ ბავშვის ნახატი და წამოვედით და ერთი თვის შემდეგ მეკავს ტელეფონს. მესიჯი ნახეთ, თქვენ სანგარში ჩაირიცხავო 200 ლარი. მივედით, ფულს არ გვაძლევენ, ვინ ჩაგირიცხავულია არ ვიცით. ნახდათ არ ვიცით, აი მეთი წინაშე გეუბნები, არ ვიცი, კაცის სახელი გვარი არ ვიცი. გვირიცხავთ ვიღასა. მითხა ეს კაცი მერე ტელევიზორში ნახე, პრემიერ მინისტრის პირადი წარმომადგენელი. ზურა აღაშიზე არის ეს კაცი. მორალურად, ფიზიკურად, ფინანსურად ისე დაგეხმარა ამ კაცმა, ისე მიიღო ჩემი შვილები და ჩემი ოჯახი. ისე მიგვიღო ეს კაცი რო არ ყოფილიყო დღემდე. ახლა ხო ხედავთ როგორ ჩვენი ოჯახი ასე არ იარსებებს. გულთან ახლოს მეიტანა ჩემი დაჭირება ამას. ღვთისმიერი ადამიანის მზრუნველობამ პატარებს სითბო და სიმყუდროვე შეუქმნა, თუმცა საჭიროება უფრო მეტია. აა პენსია, აი მარტო ეს პენსია გვაქვს, 100 ლარი. ამ პას პენსია დაბა საიტან, მე უმუშევარი, კარი უმუშევარი. ჩვენზე უარესი მდგომარეობა რო აქვს ესეთი ბევრი არიან, მაგრამ ცდილობ ხას უსვამ. სამი შვილი ოჯახში ყავთ ეს ადამიანს და სამივე ასე წამამთო. ამას გაძლება ხო უნდა და ნერვები ხო უნდა ამას. ღმერთია მაგერ და მოგცემს გამძლეობას, სანამ ვიქნებით, ვიქნებით, თუ არ ვიქნებით, ერთად ავიხოცებით. ვсё. მინდა ერთი სამი შვილიდან ვინმე არ გამოჩნდა ისეთი ვისმენ ხო ტელევიზორი ტელევიზიიდან გადმოდა, აი გაუშვეს გერმანიაში, აი მისცეს ეს, აი მისცეს. მიგიმართავს ხო? ვის არ მიუმართეთ? ეხლა ადრე იყო ეს რა. ვის უნდა 20000 იქ დაუწერეთ ماشي. ხო და მომწერა ასეთი პასუხი. ძალიან შეშფოთებული ვარ თქვენი პირო გომარეობით, მაგრამ ბოდიზ გიყვი ვერ დაგეხმარებით. დაუწერეთ იავნანაში. ეგრევე პასუხი ეს ადრე იყო. 21 5-6 წლის უკან გამბავს გეუბნები. გეუბნები. კიდევ ვიღაცას გვისთან იყო ამ ახსოვს და ნუ ყველგან იყო უარი. საერთოდ ასოთი ახსნა. დამეთანხმებით, ბავშვების მდგომარეობა რთულია. მით უფრო ტყუპები აუცილებლად საჭიროებენ საკვერცხის კისტის ოპერაციებს, ხოლო სამივე ერთად კი რეაბილიტაციის კურსებს. ამისათვის გარკვეული თანხებია საჭირო, რომლის შეგროვებას ოჯახი ვერ ახერხებს, რადგან მათი ყოველთვიური შემოსავალი ყოველდღიური წამლების შეძენაში იხარჯება.